ბითი ევესი მაგნუმი. ნუ მაგნუმი ნიშნავს, რომ ძლიერი ლულა უნდა გქონდეს და ასე შემდეგ. მოკლედ თვითონ იარაღზე ვილაპარაკ. მოდი ჯერ ვთქვათ, რომ ორი ცალი აი ესეთი ძალიან ყოჩაღი ის მოყვება. აქ 5 ტყვია ეტევა, ამაში 10 ტყვია ეტევა. ძალიან ისეთი სასიამოვნოდ კაი და ყოჩაღი ჭიდები ჩანს. მოდი ამას ახლა ჯიბეში ჩავიდებ ამასაც. ხო და გავაგრძელოთ იარაღი. იარაღი არის აი ესეთი. შეხედეთ. ძალიან ლამაზია. აი ესეთი ხისგან გაკეთებულია ხე. კაკალი არ არის, წიფელს უფრო გავს რა. ნუ თავს ვერ დავდებ. ერთ ფერშია გაკეთებული, მე პატრონეს ესეც მაგ ფერი უყიდია თვითონ იარაღი, ეტყობა რომ იარაღი უყვარდა. ნუ უარყოფით მხარეს იმას ჩაუთვლი, რომ მძიმეა რა, 4 კილოზე მძიმეა თვითონ ეს იარაღი. და ესეთი იარაღები, როცა ესეთი მძიმეა და სიმძიმერისთვის არის კაი იარაღი, ხო შეიძლება მსუბუქი.